გათვალისწინებულია სოციალურად დაუცველ სტუდენტებზე და შემდგომ კომისია განაგრძობს მუშაობას, შემუშავებული იქნება დებულება, დადგინდება მონაცემთა ბაზა ამ შეღავათების დაწესების მექანიზმი, რა მექანიზმით ეს არის, ტექნიკური საშუალებებიც არის ალბათ გამოსაყენებელი, რა ფორმით როგორ და პირველ ეტაპზე გათვალისწინებულია სოციალურად დაუცველ მუშაკებზე, სტუდენტებზე, რომშიც ალბათ ბევრი საკითხი არის, რომელიც დაზუსტებას მოითხოვს, მაგრამ მაინც თანხა პროექტი გათვალისწინებულია და ვიმედოვნებთ, რომ 2014 წლიდან ნამდვილად ამოქმედდება ეს პროგრამა. ესე თქვა, გადავიხადოთ საფასურის ნახევარი და მაშინ, როდესაც თქვა, ფეხბურთისთვის გამოყოფილია 100,000, მე მგონი ზუსტად რიცხვი არ მახსოვს, ჯობია, რომ ეს სტუდენტებისთვის და განათლების მხრივ იყოს უფრო მეტი, ვიდრე... არა, ეხლა თქვენ რომ ამბობთ, არასწორია, ეხლა ფეხბურთს თავისი ისა დათურთვა, სტუდენტებს კიდე თავისი დათურთვა და ეხლა როგორც ვიცი, ამაზე მიმდინარეობდა 2014 წლიდან, თუ ამოქმედება, ნახოთ აგერ. მე მიხარ იმ დროებითი კომისიის თავმჯდომარე, რომელმაც შეიმუშავა ეს წინადადება რაღაცა. ეს ადგილობრივი მუნიციპალიტეტის კეთილი ნება იყო, რომ იცოდეთ სხვათა შორის. კეთილი ნება. ჩვენი ინიციატივა იყო ეს. ისევე როგორც ფეხბურთის დაფინანსება კეთილი. ანუ ჩვენი კითხვა ის იყო, რომ როგორც გავიგეთ, მხოლოდ ის სტუდენტები იქნებიან დაფინანსებული, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველი და ჩვენი თხოვნა იქნება, რომ დაფინანსოს სხვა სტუდენტებს და არა მხოლოდ სოციალურად დაუცველები, რადგან არ მოხდეს სტუდენტების დისკრიმინაცია.